შიგნით ყოფი ადამიანის თვალით და ნახი 9 აპრილი მაინტერესებს. Ну 9 აპრილი ეს უკვე არის რომ ну მაგარი პროტესტი იყო უკვე ხო მაგარი პროტესტი რომ ფაქტიურად უკვე გრძნობდნენ ჩვენი ლიდერები გრძნობდნენ რომ საბჭოთა კავშირი უკვე ირყეოდა რა და ერთ-ერთი ძალიან აქტიური ვითარება დაიწყა კომუნისტური რეჟიმის წინააღმდეგ ხო ну თავისთავად ხადი არის რომ ამა ძალიან კერგა ხედავდა მოსკოვის მთავრობა და უნდა და სასტიკად დაემარჯა, იმიტომ რომ ყველაზე ძლიერი გამოსვლები იყო საქართველოში. ყველაზე ძლიერი. ერთი იყო, აღარ მახსოვს, ნოვარ ტუხაშვილი იყო ვიღაცა, კაცო, ხალხო გაჩერდითო, კაცო, ეს ამე იმპერია ინგრევო რაღაცა და ამ ნანგრევებში ნუ მოხდებით ჩვენო, მაგრამ ამას არა. ესე იგი, მაშინ მთელი ეროვნული მოძრაობა გაერთიანებული იყო. მაშინ არ ჭანტურიასა და იმას შორის იყო და დაპირისპირება ჩემთან ერთად ჩამოდიოდნენ ეს საჭღერე იყო ყაზბეგი იყო ყველანი ერთად იყვნენ აი 99 წლის იმ ღირსების სასამართლოს შემდეგ ცოტა ხნის შემდეგ ერთი ორი თვეში დაინგრა სულ-ცალკე გავიდნენ გამოვიდნენ და დაპირისპირება აი ეგ მოხდა ყველაფერი და ეკლესია არავითარ შემთხვევაში არ ერეოდა პოლიტიკურ საქმეში არავინ არა და პატრიარქი რო გამოვიდა კერ გამოვიდა გამოიყვანეს რომ უთხარით რომ იქნება დაიშალას როცა იქ ქაშვეთის ეკლესია კი მოუწოდებდნენ ხო ეკლესია ეროვნულ მოძრაობაში არავინ არ მონაწილეობდა მონაწილეობდით მე და ჩემი ჯგუფი მე ვამბობ სასულიერო პირები და დანარჩენები ნეიტრალურები იყვნენ თუ წინააღმდეგები იყვნენ კაჩუმებულები იყვნენ თავისამე თბილი ბუდე, სარსებო ბუდე არავის არ უნდა რომ დაეკარგა რა. არავინ ესე იგი შეეხლა შიგნით რას ფიქრობდნენ, შეიძლება ფიქრობდნენ რაღაცასა, მაგრამ როცა შენ ამის თუ ხარ სარსებო წყაროსთვის შესული ხო? ზედმეტ ნაბიჯს არ აძგამ რა. იქ ვიყავით აი გიჟი პატრიოტები.